მცირე ინციდენტის ფონზე დაიწყო 2 ივნის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წინასაარჩევნო შეხვედრა ტყიბულში. ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს კოალიცია ქართული ოცნების აქტივისტები მუნიციპალიტეტის თეატრის წინ ცოცხებით დახვდნენ და შენობაში შესვლის საშუალებას არ აძლევდნენ. თუმცა სიტუაცია მალევე განიმუხტა, ადგილზევე იქნა მობილიზებული პოლიციაც. ამ დღეს მუნიციპალიტეტის თეატრის შენობაში შეკრებილ მხარდამჭერებს საპარლამენტო უმცირესობის ლიდერმა დავით ბაქრაძემ ნაციონალური მოძრაობის ტყიბულის გამგებლობისა და მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარუდგინა. პარტიის საარჩევნო პროგრამა გააცნო იქ შეკრებილ მოსახლეობას, ასევე საქართველოს პარლამენტის უმცირესობის კიდევ ერთმა წევრმა პავლე კუბლაშვილმა. მათი განცხადებით ქართული ოცნება არ მუშაობს, ხოლო მათი პოლიტიკური გუნდი კი ქვეყნის ერთად ამუშავებას შეეცდება. გარდა ამისა, კანდიდატების წარდგენისას ოპოზიციური ძალის წარმომადგენლებმა ისიც განაცხადეს, რომ იმ შეცდომებს აღარ დაუშვებენ, რასაც ადგილი ჰქონდა მათი ხელისუფლებაში ყოფნის დროს. ნაციონალური მოძრაობის ტყიბულის გამგებლობისათვის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე ყოფილი გამგებელი ლევან დოხნაძე იბრძოლებს. დასახელებული 10 მაჟორიტარი კანდიდატიდან კი ქალაქის მაჟორიტარობის კანდიდატად დავით ქათამაძე დასახელდა. დავით ქათამაძე, ბესიკი კუბლაშვილი, ბარეჯან კუბლაშვილი, არიელ ქაბერიძე, ირაკლი აფრიდონიძე, ჯემა ლობოლაძე, გია არსენიძე, ალეკო ფენაძე, შოთა აბესაძე, ვასილ ჩუბინიძე. ამ გუნდს ჰყავს თავისი ლიდერი, რომელიც იბრძოლებს გამგებლობის კანდიდატობისთვის და გამგებლობის კონკურსში გამარჯვებისთვის, ლევან დოხნაძე. ლევან, ხო. აი ეს არის, მეგობრებო, ის გუნდი, რომელიც იბრძოლებს ტიბულში გამარჯვებისთვის, არა პარტიის გამარჯვებისთვის, არამედ ამ ქალაქის გამარჯვებისთვის, ამ რაიონის გამარჯვებისთვის, თითოეული ამ ადამიანის გამარჯვებისთვის, ვინც აქ ცხოვრობს. ტიბულში ჩვენი გუნდის მთავარი ამოცანა იქნება გააკეთოს ყველაფერი, რომ ამუშავდეს ქალაქი, ამუშავდეს რაიონი და გაგრძელდეს ყველა ის პროექტი, რომელიც იყო დაწყებული წინა წლებში. შრომელი ხალხისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის სამუშაო ადგილი და წესრიგი. ეს არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი. ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ისევ გაზიფიცირება, იმიტომ რომ წელიწადნახევრის განმავლობაში არც ერთი ოჯახი არ დამატებით გაზიფიცირება არ მომხდარა არც ერთი ოჯახის. ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ინფრასტრუქტურის მოგვარება. ეს არის ნაციონალური მოძრაობის მომავალი ტყიბულში. კანდიდატების მხარდასაჭერად ტყიბულში ამ დღეს ჩამოვიდნენ ასევე საქართველოს პარლამენტის წევრები გოგა ხაჩიძე და ზურაბ ჯაფარიძე. გავაცანეთ ჩვენი საარჩევნო პროგრამა, გარდა ამისა ვისაუბროთ პრობლემებზე, რომლებიც დაგროვდა ქვეყანაში ბოლო წელიწადის განმავლობაში, ასევე წარუდგინეთ ჩვენი კანდიდატები როგორც გამგებლობის, ისე საარჩევნო სიის, ისე მაჟორიტარული ორქების. იყო საკმაოდ საინტერესო შეხვედრა, საკმაოდ დადებითი მუხტი მოდიოდა ჩვენი არჩევნების.